უნგრეთის კანონმდებლებმა დიდი უპირატესობით მხარი დაუჭირეს ქვეყნის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოდან გასვლის გადაწყვეტილების გაუქმებას. პროცესი გასულ წელს ყოფილი პრემიერ-მინისტრ ვიქტორ ორბანის მთავრობამ დაიწყო. პრემიერ-მინისტრმა პეტერ მადიარმა 25 მაისს წარადგინა კანონპროექტი და დაჩქარებული წესით საკანონმდებლო ორგანოს გადასცა. სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს საკანონმდებლო ორგანო დადებითად აფასებს 22 მაისს მთავრობის მიერ გამოცხადებულ ახალ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას, რომელიც გასვლის პროცესის შეწყვეტას ითვალისწინებს. ორბანმა უნგრეთის სასამართლოდან გასვლის შესახებ გასულ წელს გამოაცხადა, როდესაც თავის მოკავშირეს ისრაელის პრემიერ-მინისტრს ბენიამინ ნეთანიაჰუს მასპინძლობდა. 2024 წელს სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლომ ნეთანიაჰუსა და ისრაელის სხვა მაღალი თანამდებობის პირების დაპატიმრების ორდერები გასცა ღაზაში ჩადენილი ომის სავარაუდო და კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულების გამო. დაპატიმრების ორდერები ასევე გაიცა ჰამასის რამდენიმე ლიდერის წინააღმდეგ. მადიარმა მიანიშნა, რომ უნგრეთი აღასრულებდა სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს გადაწყვეტილებას ნებისმიერი პირის, მათ შორის ნეთანიაჰუს წინააღმდეგ, მიუხედავად იმისა, რომ ისრაელის პრემიერი წელს ბუდაპეშტში მიიწვია.